ეს ვიდეო შეეხება თუ როგორ გადავიყვანოთ ათობით რიცხვები ორობით რიცხვებში, ანუ ბაინერი 1-დან 0, 1-დან ნულიანებში. არსებობს რამოდენიმე მეთოდი გადაყვანის და მე გაჩვენებთ სამ მეთოდს. მათგან პირველად დავიწყებ იმ მეთოდს, რომელიც მე ყველას მეტად მომწონს და მეადვილება. აი დავიწყოთ. მაგალითად რიცხვი 24 დავუშვათ. 24 გადავიყვანოთ 1 და 0-იანებში, ანუ ბაინერი. არის ასეთი წესი, როდესაც აი პირველი არის ასეთი, აი თუ კი გაქვთ ლუწი რიცხვი, მაშინ უნდა დავუმატოთ 0, თუ კი გაქვთ კენტი რიცხვი, მაშინ აი ამ რიცხვს უნდა გამოვაკლოთ 1 და დავუმატოთ 1. შემდეგ დავიწყოთ მაგალითი, უფრო ადვილი იქნება. 24 არის ლუწი, ამიტომ მას დავუმატოთ 0. შემდეგ გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 12, 12 კიდევ ლუწი არის, მას დავუმატოთ 0. გავყოთ კიდევ 2-ზე 6. 6 არის ლუწი, დავუმატოთ 0. შემდეგ 6 გავყოთ 2-ზე არის 3. ახლა კი უკვე 3 არის კენტი, ამიტომ მოქმედებას იწყებს აი ეს მეორე ნაწილი, სადაც წერია თუ კი რიცხვი არის კენტი, მაშინ აი ამ რიცხვს უნდა გამოვაკლდეს 1 და დაემატოს 1. 3-ს გამოვაკლოთ 1 არის 2, დავუმატოთ 1. შემდეგ 2 გავყოთ 2-ზე არის 1. 1 არის კიდევ კენტი რიცხვი, ანუ 1-ს გამოვაკლოთ 1, იქნება 0, 0-ს დავუმატოთ 1. ახლა კი წაკითხვა იწყება შემდეგნაირად. ანუ ეს მხარე, აი აქეთა მხარე, ეს ყველა არის ათობით სისტემაში. აი აქეთ მხარე, ეს 0 და ასე შემდეგ. ეს არის ორობით სისტემაში. ახლა კი წაკითხვა ხდება ქვემოდან ზემოთ და დავწერთ 1 1 0 0 0. გადავამოწმოთ მაგალითად 24 და მართლაც ეს არის რიცხვი, რომელიც აქ მივიღეთ. ეს არის პირველი მეთოდი, მე რაც გაჩვენეთ და რაც მე ყველაზე მეტად მეადვილება. ახლა კი გაჩვენებთ მეორე მეთოდს. მეორე მეთოდი კი არის მსგავსი, ოღონდ ძალიან ცოტა განსხვავებული, იგივე პროცესი არის რიცხვის ყოფტ 2-ზე. ახლა კი ავიღოთ მაგალითად რიცხვი 19 დავუშვათ. ავიღეთ 19. 19 გავყოთ 2-ზე არის მივიღებთ აქ 800. უკაცრავად 900 და დაგვრჩება 1. შემდეგ 9 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 4-ს და დაგვრჩება 1. შემდეგ 4 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 4-ს და არაფერი არ დაგვრჩება. შემდეგ 2 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 1-ს და აქაც არაფერი არ დაგვრჩება. შემდეგ კი 1 გავყოთ 2-ზე და აქ მივიღებთ, როგორც კი გადავალთ 0-ზე, ანუ 0.5 და ასე შემდეგ, უკვე წერთ 1-იანს. ახლა კი წავიკითხოთ ეს რიცხვი, როგორც თქვით, აი მარცხენა მხარე ამ შემთხვევაში არის ეს ყველაფერი ათობით სისტემაში, ხოლო მარჯვენა მხარე არის ბაინერი, ანუ ორობითი, ასე დავარქმევ. ქართულად არც ვიცი სიმართლე გითხრათ რა ქვია. ვიწყებ წაკითხვას ქვემოდან ზემოთ. ანუ ეს ყველაფერი უდრის 1 0. აქედან ვიწყებ 0 1 1. გადავამოწმოთ და ნახოთ თუ რას უდრის 19. 19 უდრის აი ამ რიცხვს 111. როგორც აქ მივიღეთ.
ახლა კი გაჩვენებთ მესამე მეთოდს. მესამე მეთოდი არის, ავიღოთ მაგალითად რიცხვი 9. 9 არის 8-ის და 1-ის ჯამი. 8 თავის მხრივ არის 2 მესამე ხარისხში, 1 კი არის 2 ნულ ხარისხში. და ეს გავაკეთოთ ახლა ფურცელზე, თუ რას მივიღებთ. ანუ ავიღოთ 9. ანუ 9 უდრის 8 პლუს 1. და ეს თავის მხრივ უდრის 2 მესამეს დამატებული 2 ნულ ხარისხში. ანუ 2 მესამე შემდეგ მოდის 2 მეორე, შემდეგ მოდის 2 მეერთე და შემდეგ მოდის 2 ნულ ხარისხში. აი აქ მარტივ დასაზეპირებელს გეტყვით, ძალიან მარტივია. აი როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ აი მაგალითად 2 მესამე ხარისხში, 2 ნულ ხარისხში და ასე შემდეგ, ყველგან რაც ეს გვჭირდება, ჩვენ დავწერთ ერთიანს. აი მაგალითად 2 მესამე ხარისხში აქ მოცემული გვაქვს, დავწერთ 1-ს. 2 მეორე ხარისხში 0 იქნება. აქ ჩვენ ხარისხში არ აქვს. უბრალოდ აი ამ 2 მესამესა და 2-ს 0-ს შორის რაც კი ხარისხები იქნება, ყველა იქნება 0. და რაც შეიკრიბება, ანუ ეს 2 მესამე და 2-დან ეს იქნება ერთიანები. ანუ აქაც დავწერთ 0-ს, აქ კი დავწერთ 1-ს. ანუ 9. 9 თუ კი გარდავქმნით მას ორობით სისტემაში მივიღებთ 1 0 0 1 და გადავამოწმოთ მივიღებთ აი ეს. წინა მაგალითში განვიხილეთ 9, ახლა კი განვიხილოთ 58. 9 არის ძალიან პატარა ციფრი, ამიტომ 58 ცოტა უფრო რთული. აი ამ 9-ს თუ კი გამოვიყენებთ, შეხედავთ რომ 58 არის 32-ის, 16-ის, 8-ის და 2-ის ნამრავლი. ანუ შესაბამისად 2 მე-5 ხარისხში, 2 მე-4 ხარისხში, მე-3 ხარისხში და 2 მე-1 ხარისხში. აი დავწეროთ ახლა. 20 როდესაც დავწერთ აი ის რიცხვები, რომელსაც ვკრიბავთ, მაგალითად 2 მე-5 ხარისხში, 2 მე-4 ხარისხში და 2 მესამე ხარისხში, შემდეგ კი 2 მეორე ხარისხში არ გვჭირდება, ანუ ჩვენ ამას არ უმატებთ, ეს არის 0. შემდეგ დაემატება 2 მეერთე ხარისხში, რაც გვჭირდება და 2 ნულ ხარისხში, ესეც არ გვჭირდება, ეს არის 0. ახლა კი შესაბამისად დავწეროთ რიცხვები. ანუ ყველა ეს რიცხვი, რომელსაც ერთმანეთს უმატებთ, ეს იქნება ერთიანები. და ყველა ეს რიცხვი, რომელსაც არ უმატებთ, იქნება ნულიანები. და მივიღეთ 1 1 1 0 1 0. გადავამოწმოთ 58 და ეს არის პასუხი. გთხოვთ, შეაფასოთ ვიდეო, დატოვოთ კომენტარები და უყუროთ სხვა ვიდეოებსაც.